და მოგიყვებით ზღაპარს. უკეთესი რა იქნებოდა იყო შაში მგალობელი ქრისტე ჩვენი მწყალობელი ერთ რუხ ქალაქში რომელსაც თბილისს ეძახდნენ დაიბადა ერთი უცნაური ბავშვი ლადო ბურდული ძალიან სუფთა სულია სხვანაირია იცით ჩვეულებრივი სტანდარტული არ არის ხოლმე სამი შვილი მყავს და რაღაც საერთოდაც აქვს მაგრამ ლადო ყველასგან განსხვავებულია ლადოს ძალიან უყვარდა მზე და ქერათმიანი გოგოები. ის გოგოები წავიდა პატარა ქერათმიანები წავიდნენ ყველანი. უცნაურ ლადოს ჩვეულებრივი ხალხისგან პრობლემები არ ელეოდა. პირველი ხიპი ხაროშელი რა მამიჯანი რა საქართველოშია. ვეღავით სადღაც რა მოვხდით და მაგის ახლობლებთან это твой папа. წერეთ მე გაშნილი. შუს რა უნდა უთხრა. ლადო უკრავდა და მღეროდა სხვის სიმღერებს ანსამბლებში ნაკადული, საუნჯე, ვოკალური კვარტეტი და მირანგულა. ყველაზე მთავარი ჩემთვის იყო რა სპორტისთვის დამახლებინა რა. პროეს ახლა მე იმ სპორტს კი არ ვამბობ, რომ შტანგა და რაღაც, არამედ სირბილი უფრო თაზე უძონდი ავდიოდით ხოლმე და იქიდან მორბოდით. უფრო კარატე მინდოდა რომ ესწავლა, რაღაცნაირად და ადამიანს კაცსაც ჭირდებოდა. კონტრაბასზე შევიყვანე, იმიტომ რომ გიტარა უფრო კლასიკურად ესწავლა. თვითონ ინსტრუმენტი სპეციფიკური ინსტრუმენტია. რთულია მას, ესე იგი, კლასიკური ნაწარმოების შესრულება უნდა ჰქონდეს ძალიან არაჩვეულებრივი მონაცემები, რომ ამ ინსტრუმენტს დაეუფლო და ეს ინსტრუმენტი აამღერო, რთულია. აი ამ ხაზით მე ვხედავდი ლადოს ქონდა ამის მონაცემები. კონსერვატორიაში გაგრძელების შემდეგ ისევ ამ ინსტრუმენტზე რა თქმა უნდა, აქაც უფრო გართულდა პროგრამა და რთულ საკონცერტო შესრულებაში მის დროს ვაძლევდით რთულ ნაწარმოებებს, ტექნიკურ ნაწარმოებებს. შტორხის ასეთი ცნობილი კომპოზიტორი იყო შტორხი. ბოტიზინის ნაწარმოებები, ბოტიზინის ეს იტალიელი კომპოზიტორი, რომელსაც წინვალე ნაწარმოებები ჰქონდა და ურთულესი ნაწარმოებები სპეციალურად დაწერილი კონტრაბასისათვის. მიმიციას ნაწარმოებები და წინვალედ ფლობდა, დაეუფლა. ამის შემდეგ მე დამებადა ის რომ აზრი რომ მას შეეძლო წინვალედ გაეგრძელებინა ამ კლასიკის ხაზით მოღვაწეობა. დედაჩემს უნდოდა ეს ძალიან და სულ ამბობდა რომ ბებიაჩემის ხათრით ვამთავრებ კონსერვატორიასო. და მე მგონია კონსერვატორია მაინც კლასიკური განათლება მისცა. მე მაგალითად ხედავდი რომ კლასიკას რო გაყოლოდა, წინვალი მუსიკოსი იქნებოდა. ის შესაძლებელია სადმე ისეთ ორკესტრში როგორც ჩვენი ოპერის ორკესტრია, ჩვენი სიმფონიური ორკესტრია. აი ამ ორკესტრებში მიიღო მონაწილეობა, ის დაეუფლებოდა ტექნიკურადაც უკვე დაუფლებული იყო. ტექნიკურადაც. და მე მაგალითად ჩემი სურვილი იყო რომ ის ამ გზით წასულიყო, იცით? მაგრამ მან ამჯობინა და მას ვერ გადაუდგებოდი ისე. პრობლემები რაში, იცით, როკ მუსიკა არ სჭირდება მართლმადიდებულ ქრისტიანობასთან. და ახლა ვთხოვდი რა მამა რამენაირად მეთქი რომ ეგები ისე მოახერხო რომ ჩაჯდეს მეთქი რა და მე ისეთი ტექსტები დაადო, ტექსტიც ხო თავისია, მუსიკაც თავისია, შემსრულებელი თვითონ არის და ისეთ ლამაზ ტექსტებზე ქონდა აწყობილი უკვე ეს თავისი სიმღერები რომ ან სიყვარულზე იყო, ან მეომარ-სულზე იყო. საკუთარ ტექსტებს და საკუთარ მუსიკას ლადო ჯგუფ რეცეპტში მღეროდა. მღეროდა იმას, რასაც გრძნობდა და მღეროდა ისე, როგორც გრძნობდა. თუმცა გავიცანი, ის იყო უკვე ძალიან პოპულარული მუსიკოსი და ყავდა თავისი ჯგუფი, ერქვა რაღაცა, რთული სახელი მოწმენდელი სახეების რაღაცა. ზუსტად არ აქვს. და თხოვა რომ ცოტა ხანი უკვე ვიცნობდი და თხოვა რომ ფოტოები გადაგვიღეო, შეიძლება კასეტა ჩავწეროთ და რაღაც. და მაშინ გადავიღე ფოტოები.
ქალაქში ბედნიერება მოკლეს ამ ქალაქში ჩვენ უბრალოდ ვითხოვდით მზის ხილს გადახილი ცისკენ ვეცდით უხალს ვადოს მუსიკას მე ვეძახი ეს არის მართლა ვადოს მუსიკა და ალბათ პრინციპში ნამდვილი ალტერნატივა არის ნამდვილი ალტერნატივა იმისა რაც ხდებოდა და ხდება ქართულ როკში. ბევრი რამეს გამოვთვლი ალტერნატივას. თვითონ ეს ტექსტებია ჯერ მარტო არატრადიციული. თუმცა იმ ღერის ხო სიყვარულზე ძალიან თავისებურად მღერის, ლადოსებურად მღერის ამ სიყვარულზე, თავისი სიტყვები აქვს. აი თავისი ხილვები აქვს, რაღაც ზღაპრები ვითრო აქვს კიდე ის მომწონს ძალიან ლადოსი. ექსპერიმენტატორი არის. როგორი იყო თვითონ ტექსტის თავის თავში? მე ვთვლი რომ ისევ აი ამ კულტურით რა, აი ამ რაღაც განსხვავებული კულტურით იკვებება ის ხალხი რა, იმიტომ რომ ეს გადადის მე შენ სხვა ფაზებში რა, უკვე ამას იღებს რაღაცა ეს ეგრეთ წოდებული თქვათ პაპსად, ხო? ამუშავებს და მე უკვე აი ეს მასებს მოწონს რა, ანუ იმათ ენაზე უკვე იწყებს, ანუ პრინციპში პირველ წყარო ყოველთვის ეს არის რა. აი რასაც ქვია ალტერნატიული ხელოვნება. შენზე ვინ იქონია გავლენა ბიჭო? ტიპური მაშინ ხო საბჭოთა საერთო ბაზრები იყო და პრიბალტიკური ფილმი და ეს რო ნახე ქერათმიანი ქალები, ხალები. პროსტა ესეთი პონტი იყო რომ მივხვდი რომ აზრი ქონდა ცხოვრებას და ჩესნადგებას პროტოკოლი ქონდა. მოკლედ ცოტა იმღერა თუ ბევრი ზღაპარი დაწერა თუ არა, ბოლოს მიხვდა რომ მისი ხმა უფრო მეტ ხალხს უნდა გაეგო. დაგიგრიფო ციტა ვარდებს შენ ბაღიდან სახელა ედემი ისეთი კაცია რომელსაც აქვს რაღაცა თავისი ძალიან ისეთი სტილი რომელიც საქართველოში ბევრს არ აქვს აბსოლუტურად გახსნილია აბსოლუტურად არის აი თავისი შესრულების მანერით თავის ტექსტებით არის ძალიან აგრესიული ძალიან ისეთი მიმწოლი და რაღაცნაირი აი ესეთი სტილი ქონდა მაშინაც აღებული და ეს იყო ძალიან საინტერესო თავისთავად იმ პერიოდში ეს იყო რაღაც ყველას არ ქონდა ხო და მეორე აღზე როცა ვიყავი შემთხვევით შევხვდით ჩვენ ერთმანეთს და გამოთქვა აზრი სხვათა შორის იდეები აწუხებს ყოველთვის აქვს რაღაც აქტიურია და სულ რაღაც იდეები აქვს და თქვა რომ ხო არ გაგვეკეთებინა გადაცემა რომელშიც აი ის მუსიკა რომელსაც მიმდევარი მე ვარო და კიდე სხვა ჩემნაირებიო ანუ მაშინ ამას ეხლაც ალბათ ანდერგრაუნდი ქვია ის ხალხი რომლებიც არაკომერციულ მუსიკას აკეთებდნენ და არ აკეთებდნენ რაღაც იმ მუსიკას რომელსაც ეხლა პოპ მუსიკა და რაღაც პაპს აქვია ჩვენ კი ვიწყებთ ისე როგორც ეს იყო მაშინ პირველ აღდგას საქართველოს 5 მილიონიან ფერად აუდიტორია მენქრია ვადო და უკრავდა მუსიკა ერთი თვით შეიძლება როდესაც ეგ თანამშრომლობდა მეორე აღთან ფაქტიურად იქ რაღაც მთელი ეს მუსიკალური სტრატეგია შეიცვალა. რართულია იყო მეფე და შიშველი დღეა რართულია ანატოლი ისე რომ მარწვავდება რუხ ქალაქში სადაც არაფერი ხდებოდა და არსად ჩანდა ფერი გამოჩნდა აბრეშუმის ფაბრიკა. პანკები კიდე ხიპები დავსიო აიმასტები ჯიგრები და მატყუილა ფრომშან ხედავ
შენ დაიწყე და თუ არ დამეძინება კეტი მდრუზე თავში. ყველაფერთან ერთად ლადომ მამის კვალზეც მოასწრო სიარული. ანუ რამდენიმე კინოფილმში შეასრულა მთავარი და არამთავარი როლიც. დამიდგეს თვალები. ეს რა იკადრე? ეს რა მაკადრე? ღმერთო შენაპატია, ღმერთო ნუუწყე. თვითონ რა არის აქ საწყენი? შენ ქმარი უნდა იყო და მე ცოლი. ეგ არ იქნება. ასეთი რამე ლადოს ცხოვრებაში იყო. თანაც ორჯერ. Когда мне Тея предложила сняться в клипе у Ладо, мне самое интересное было, что мне назначили встречу на площади Свободы. И сказали, в 3 часа, девушка, ты подойдешь, тебя встретит парень, это будет Ладо Бурдули. И я проезжаю, я опоздала на 15 минут, подъезжаю, вдруг вижу, стоит толстый какой-то мужчина, лысый. И первое, что у меня в душе, сойти или не сойти. Когда я вышла, я подхожу, говорю, вы Ладо Бурдули, этот мужчина мне ничего не говорит, пойдемте со мной. Этот мужчина оказался ударник у Ладо в группе. На нем был капюшон, это была зима, это было где-то 9 января, 2 года назад. Он сразу сыграл мне весь свой репертуар, и вдруг в этот момент он снимает капюшон. И я вижу, что у него падает до талии кудрявые длинные волосы. У меня был шок, я 5 минут не могла ничего сказать. И прилив вот нового поколения, новой энергии, как говорится, фреш, это появилось уже. Самое, вот я говорю, что не нужно само по себе отсеиваться отсюда. Так что вот, а когда уже так, то можно что-то строить. В противном случае все просто гибло, гибло, гибло. Это были нервозы, это были истерики, всякое такое. Просто и было такое, что у него начинались такие депрессии, что он просто месяц ни к телефону не подходил, ни к чему, и просто сидел дома, лежал в кровати. იდეა ხშირად ისე არ ხორციელდება, როგორც იგეგმება. ფაბრიკაში აღარ ხდებოდა ის, რაც ლადომ ჩაიფიქრა. ამიტომ იმ პერიოდში კონცერტებზე მეტად უფრო სხვა მხრივ აქტიურობდა, სატარებდა სახში, ფეშენ შოუებს, და სხვა ახალგაზრდა მუსიკოსები მოყავდა და ესე ალტერნატიულ საღამოებს ატარებდა. იმ პერიოდში, როცა ქალაქში არაფერი არ ხდებოდა, დენიც კი არ იყო და რაღაც კიდე ტყუები ზუზუნებდა ხოლმე. მეც მქონდა ერთი ჩვენება, ანუ ჩემი პერფორმანსი გავაკეთე ლადოს სახში. და მე ვთვლი რომ აი ვინც გააკეთე ბევრი მხატვრები ვიცი ვინც ლადოსთან ქონდა რა ეს გამს პერფორმანსები რა და ვთვლი რომ აი ძალიან ისეთი სკოლა გაიარეს ანუ შესანიშნავია რომ საღამოები შედგა რა ჩვენ შორის მართლა რაღაც დიდი განსხვავება 10 წელი და 10 წელი ეს უკვე ორი საერთოდ სხვადასხვა თაობა აბსოლუტურად სხვადასხვა გაგებით და ნუ ლადო რო არ ყოფილიყო უბრალოდ მე აბსოლუტურად რაღაც სხვა გზაზე ვიდექი და რაღაც 16 წლის ვიყავი სადღაც რომ უცებ რაღაც აი გამეხსნა და გავხდი უცებ მუსიკა უბრალოდ ვიპოვე რა აი გამეხმარა იმაში რომ რაღაც ჩემი მეყონა რა მე კიდე და ძალიან მაგრა ვიცნობ და ძალიან ახლოს ვიცნობ რა ლადოს შემოქმედებას ეს არის დაახლოებით ერთი 100-მდე სიმღერა რა და ნუ ხალხმა ძირითადად იცის რაღაც აი ერთი ორი სიმღერა ან სამი სიმღერა და რაღაც დაყოფილი აქვს რა ეს სტილისტურად რაც თავის სიმღერები აქ რაღაც ძალიან ძიმე პროექტებით ძიმე მუსიკის და აქ საფორტეპიანო კონცერტით სიმებიან კვარტეტთან ერთად და რაღაც ძალიან ისეთი ვაუ შეგაწყვეტნებ მაპატიე რომ გავაგრძელ მივხვდით ისეთ მათ გინდა და მე მაქვს აი ესეთი 15 სიმღერა მაქვს როიალთან ერთად დაწერილი რომელიც ალბათ სექტემბერი-ოქტომბერში იქნება მოგდან დაკეთკენ არის გოგოების ისა გადასაცემ ყველაფერი მოდი ან კიდე ეხლა თქვენ წინაშე გამოვა ანუკა ქებურია
ყველგან თქვათ არ მიგივა გული და აი ლადოს სახლი რაღაც ისეთი არის რაღაც ძალიან გიხარია და ძალიან სიამოვნებს შენ თვითონაც ხო ყველგან ნამდვილად არ მესიამოვნება ჩემი კოლექციის გატანა რაღაც მომეწონა ეს აი ძალიან შინაურული დეფილე აი ძალიან შინაურულ წრეში რომ მოდელიერმა მოაწყოს თავის კოლექციის ჩვენება თავის მეგობრებისთვის თავის ნაცნობებისთვის მე ვფიქრობ ეს მისასალმებელია რაღაც ლამაზია მომეწონა ის რა გეტყვი ხარ როგორი მომენტია შევეცა არ შევწდივარ მაგრამ სურვილი მაქვს მაგრამ ისეთი მომენტი არის რომ შევიტანო რა რამე შეიძლება საიტი რატო გავაკეთე? ნუ იცი რა არის? ის არის რა საიტი არის ანტი ის გაგება რომელიც საქართველოში ფეხმოკიდებული არის. ანუ აქ ბლა არ ჭირს უნდა ნახო დოკუმენტები. ეს ნუ მე ვითომ ყვები ჩემ ბიოგრაფიას დავიწყოთ ბოლოდან, ხო? ეს ფრანსუა ცილებო ყავდა თბილისში იმის შესახებ ინფორმაცია არის. Fashion TV-ს და MCM-ს რო პირველად გავიდა საქართველოს ჩვენი ცენტრის დამსახურება არის ეს რა თქმა უნდა. ეს არის ბაქოში მყავდა ფრანსუა წაყვანილი, ეს ჩემი შვილის გადაღებული ფოტო, მე და ფრანსუა ერთად. ეს კიდე თვითონ ეს არის საფრანგეთის ელჩი საფრანგეთის აზერბაიჯანში, ფადრონი ფრანსუა და ეს მე და ჩემი ქალიშვილი. Fashion TV მოგეხსენება სერიოზული ტელევიზია. მისი დირექტორის ჩამოყვანა და აქაური მოდის ჩვენება თუ აქაური აი მოდის სამყაროს ჩვენება, არც თუ ისე ადვილი იყო მოდის სამყაროს ჩვენება Fashion TV-ისთვის, რომელიც მთელი ცხოვრებამას აკეთებს და რა მან შეძლო ეს, რა ჩამოიყვანა ის კაცი, მე იქ გადაღებული ისინი გადიოდა Fashion TV-ზე, რამდენჯერ ნახე და ეს არ არის ადვილი, მოგეხსენებათ. При всей своей придирчивости мы честно сказали, да, фестиваль действительно хороший. მუსიკალური ფესტივალების გაკეთებას უნდა ძალიან დიდი საორგანიზაციო ნიჭი. ხო? მას შეუძლია ჩამოიყვანოს რუსეთიდან, ინგლისიდან, ქუთაისიდან, არც თუ ადვილია ქუთაისიდან ჯგუფის ჩამოყვანა და ამასაც ყველაფერს ორგანიზება ჭირდება. როცა ამას სხვა ვინმე აკეთებს ხოლმე, იმხელა იმას უკეთებს, რა ქვია, რომ აი ჩვენ რა გავაკეთეთ, რომ ავოე და ის ამას აკეთებს ხოლმე მარტო ესე დარბის ამ თავის წვეტიანი ფოსაცმული თუდასუდა და აკეთებს, ხო? შენ მღეროდი თუ დაანებო სამ ბოლო ხანებში ესეთ ტენდენცია დამკვიდრდა და ნუ არა მარტო ამ ბოლო ხანებში 90-იან წლების შუა ხანებიდან რაც ქართულმა როკმა ისე გამოღვიძება დაიწყო რომ ჯერ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მიეტანა და ძირითადად ყველა უნიჭო თავს აფარებს ამ ალტერნატივას რა და ეს ალტერნატივა გახდა რაღაც ესეთი ბევრი ნიჭიერიც არის რა თქმა უნდა მაგრამ ნუ არ შეიძლება ყველაფერი ეს ალტერნატივა იყოს რა თქვათ როცა არსებობს ვადო ბურდული როცა იყო თქვათ იგივე ქიშო გლუნჩაძე ირაკლის ქონდა ჩარკვიანს რაღაცები გაკეთებული ამ სფეროში ნუ არ შეიძლება ყველა მართლა ვინც დაკვრა არის ის გიტარაზე თქვას მე ალტერნატივას უკრა ვადოს გვერდზე ცოტა ის არის მეუხერხულება კიდეც რომ ამ გადაცემაში ვიღაცაც არის ალტერნატივა და ვადო ბურდულიც არის ალტერნატივა ვინ არის ის ამ ვინ ხარ შენ ვინ ჩემს სახელის თამაში მიშლის ხელს იმოდრო როცა მანდაჯერების ფასად მე ვკარგავდი ჩემს გასაფრენს ყოველი ახტომა იყო პროზებით ყოველი დაცემა იყო უკროქველი და მე უყურებდი ამ ჯაჭვის ტრიალს და ვამბობ